წუთებში გორში საქართველოს 19 წლამდე საფეხბურთო ნაკრები ამხანა გურმაჩ სერბეთის წინააღმდე მართავს 97 წუთისთვის ანგარიში 1-1-ა. პირველი გოლის ავტორი მე-18 წუთზე სტუმართა გუნდის წევრი ილიჩი გახდა. ზუსტად 6 წუთში საქართველოს ასაკობრივმა ნაკრებმა წონასწორობა აღადგინა. 24 წუთზე პენალტის ნიშნულიდან ქუთაისის ტორპედოს ფეხბურთელმა მათე ცინცაძემ ზუსტად დაარტყა და ანგარიში გაათანაბრა სერბეთის ნაკრებში. ევროპის ჩემპიონი გუნდის 4 წევრი თამაშობს, რომლებმაც 2 წუთში ლიტვაში კონტინენტის საუკეთესო გუნდის ტიტული მოიპოვეს. ამ ნაკრებებს შორის განმე ორებით ამხანა გური შეხოდა კვლავ გორში თენგიზ ბურჯანაძის საკლუბო სტადიონზე 11 ოქტომბერს 15 საათზე გამართება ვასილ მაისურაძის 19 წლამდე ნაკრები ლიტრაული საკვალიფიკაციო ეტაპის მატჩებს თბილისში ნოემბერში ჩაატარებს ჩვენი ფეხბურთელების მეტოქები ჰოლანდიის უელსის მოლდოვას ნაკრები გუნდების წევრები იქნებიან.